მე პაატა იაკობაშვილი და პოსტსკრიპტუმის გუნდი ვაგრძელებთ თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას. წარმატებაა, როდესაც პარიზში ფრანგული არმიის დიდების მუზეუმში შენს ნაწარმოებს ელისო ბოლქვაძე და ინგოლშტატის ქართული ორკესტრი ასრულებს. ჯიმი ჩხაიძეს ჯერჯერობით უფრო ბიზნეს წრეებში იცნობენ, ის კომპანია ასკანელის ხელმძღვანელია, მაგრამ სულაც არ არის გამორიცხული, რომ წარმატებული მენეჯერის ჰობი კლასიკური მუსიკა წარმატებული კომპოზიტორის კარიერის დასაწყისი გახდეს. პარიზში არმიის მუზეუმში მეჩვიდმეტე საუკუნის დარბაზებში კონცერტი მხოლოდ განსაკუთრებული შემთხვევების დროს იმართება. ამჯერად წმინდა ლუის ტაძარში მუსიკის გაჟღერების პატივი წილად ქართველებს ხვდათ. ჯიმი ჩხაიძე მუსიკალური წრეებისთვის ჯიმი ასკანელი ახალბედა კომპოზიტორია, რომლის ნაწარმოებები აქ პირველად სრულდება. კონცერტამდე ორკესტრი რეპეტიციას გადის და ავტორთან მცირე დეტალებს აზუსტებს. აი შუაში ცოტა ჩქარი არის. Окей, пожалуйста, еще раз сначала. ახალი რომელიც სრულდება ფორტეპიანოსთან ერთად, ეს არის სიმფონიური სურათი, რომელიც პირველად სრულდება აქ და მეორე არის მოგონებები. ვერც ვიფიქრებდი, რომ აქ შეიძლება და ჩემი მუსიკა როდესმე გაჟღერებული. საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ კონცერტში მონაწილეობის მისაღებად ინგოლშტატის კამერული ორკესტრი ჩამოვიდა, რომელიც გერმანიაში მცხოვრები ქართველი მუსიკოსებისგანაა დაკომპლექტებული. სწორედ ისინი ასრულებენ ჯიმი ასკანელის კომპოზიციებს. მადლობა დიდი, არაჩვეულებრივად. საფრანგეთში მუსიკა მაგით ძალიან მელოდიური, ძალიან საინტერესო ქართული აქ ჩადებული თავისი გულით რასაც აკეთებს და ამიტომ გვინდა ჩვენ რომ დავეხმაროთ მას ეს მისია და ახალგაზრდა კომპოზიტორებს და ვაკეთებთ სიამოვნებით. ჯიმი ასკანელისთვის მუსიკა ჰობია, ის წარმატებული ბიზნესმენია, ამის მიუხედავად მის გატაცებას პროფესიონალები დადებითად აფასებენ. რამოდენიმეჯერ მოვისმინე და მე მომწონს მისი მუსიკა, ძალიან ისეთია ლაღია და თავისებურია და ძალიან ისეთია უშუალო. ძალიან საინტერესო ფენომენია თავისთავად, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც არ იყო ვთქვათ მუსიკოსი, ესე რომ ხედავს რაღაცა და ესმის მუსიკა. დატვირთული გრაფიკის მიუხედავად მუსიკისთვის მაინც იცლის. უკვე 16 წელია კომპანია ასკანელ ძმებს უძღვება. მის ოჯახში მუსიკა ყველას უყვარს, ბავშვობიდან მელომანი იყო. ამიტომ ბიზნეს საქმიანობისგან თავისუფალ დროს ახალი კომპოზიციების შექმნას უთმობს. ბიზნესი ეს მატერიალური მხარე, ეს ყოველდღიური, ეს ბიზნესს თავისი ადგილი აქვს, მუსიკას თავისი ადგილი აქვს, მუსიკა არის უფრო სულიერი მხარე, უფრო ის სამყარო, სადაც მე თავს კარგად ვგრძნობ. მე ყველაფერში ვხედავ მუსიკას. ქარი როცა ბერავს, წვიმა რომ მოდის, დაუშვათ მანქანები რო დადიან, აი ყველაფერს თავისი რიტმი აქვს, ცხოვრებას თავისი რიტმი აქვს. აი ჩემთვის ეს არის მუსიკა. მისი მუსიკა ნოტებიდან სცენაზე პირველად ვატო მაჭავარიანმა გადაიტანა. ერთხელ ჯიმი ასკანელის პარტიტურას გაეცნო და დებიუტანტ კომპოზიტორს სიურპრიზი მოუწყო. მინდა წარმოგიდგინოთ თქვენთვის სრულიად უცნობი, მხოლოდ ორკესტრისთვის და ჩემთვის ამჟამად ცნობილი, მაგრამ ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდა კომპოზიტორის ნაწარმოები, სახელწოდებით ეიფორია, ხოლო ავტორს ქვია ჯიმი ჩხაიძე. ეს სწორედ ემთხვეოდა იმ დროს, როდესაც მე ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრთან ვატარებდი მამაჩემის დაბადებიდან 95 წლის კონცერტს და გადავწყვიტე, რომ აი ამ კონცერტში მე ჩამერთო ასევე ჯიმი ჩხაიძის ნაწარმოები და ამან გაამართლა. ჯიმი თვითონ ბუნებით არის საოცრად კეთილი, თბილი, ღია ადამიანი. აი მისი მუსიკაც ესეთია, მომღიმარე მუსიკაა. ამის შემდეგ მისი ნაწარმოები რამდენჯერმე შესრულდა, მათ შორის პეტერბურგში, არმიის მუზეუმში, სადაც ნაპოლეონ ბონაპარტე განისვენებს, დამსწრე საზოგადოება ასკანელის ორ კომპოზიციას ისმენს. ჯიმის მეუღლეს, მარიამს მუსიკალური განათლება აქვს, ამიტომ მისი პირველი შემფასებელიც სწორედ ის არის. ხშირად მე მასმენებს ხოლმე მის ნაწარმოებებს, მაგრამ არ ელის ჩემგან ესეთ შეფასებებს, რომ უი რა კარგია, ან ეს ნამდვილად შედევრია, იცის რომ ნუ ისეთი ზომიერი შეფასებები მაქვს და მე მგონი მოსწონს კიდევაც, რომ ასეთი მიდგომა. ასკანელის ორივე კომპოზიციას დარბაზი ოვაციებით შეხვდა. საღამოზე აპლოდისმენტები დაიმსახურეს ქართველმა შემსრულებლებმა, ინგოლშტატის ორკესტრმა და ელისო ბოლქვაძემ, რომელმაც კონცერტი ემოციურად დაასრულა. იყო ბევრი მილოცვა და დადებითი შეფასებები. It's good music and nice to hear. შთაბეჭდილების ქვეშ ვარ. მინდა მივულოცო ასკანელს. არ არის ადვილი ასეთი მუსიკის შექმნა და მან ეს მოახერხა. ემოციური და შთამბეჭდავია მისი ნამუშევარი. მოგეხსენებათ, რაღაც იშვიათად სრულდება ქართველი კომპოზიტორების ნაწარმოებები და დიდი გამოცდა იყო ჩვენი მუსიკალური საზოგადოებისათვის. შესანიშნავი საღამო იყო, ახალგაზრდა კომპოზიტორმა საოცარი სიმფონიური სურათი შემოგთავაზა. Légèreté de მოხარული ვარ, რომ აღმოვაჩინე ეს კომპოზიტორი. საოცარი სინთეზია, ერთდროულად გადმოსცემს რამდენიმე გრძნობას. პირველად მოусმინე და კარგად დამამახსოვრდება. თბილისში ჩამოსული კი ბიზნეს საქმიანობას უბრუნდება, ხშირად აკითხავს შვილს მუსიკალურ სკოლაში. ჯიმის სამი შვილი ჰყავს, მუსიკის სიყვარული სამივეს გამოჰყვა. ლიზა ფორტეპიანოზე უკრავს და კომპოზიციებს თავადაც ქმნის. ჩხაიძეები ამბობენ, რომ მუსიკალური ოჯახი აქვთ, უყვართ კლასიკა და ჯაზი, ამიტომ როიალთან მამაშვილი იმპროვიზაციას ხშირად ერთად მიმართავენ. რაღაცებს რო იგონებს, რაღაცებს უსწორებ, ხანდახან თვითონაც მისწორებს და ერთადაც უკრავთ, ოთხეულში დაგვიკრია. ძალიან მიყვარს მუსიკა და ვაპირებ, რომ მუსიკას გავყვე. პარიზში წარმატებული კონცერტის შემდეგ ასკანელი ახალ კომპოზიციაზეც მუშაობს. მხედრული ალბათ ერთი 15 წელია მინდოდა გამეკეთებინა. კლავირი უკვე მზად არის და ცოტა ხანში უკვე გაორკესტრდება. ჯიმი ასკანელით ჟურნალი კლასიკიც დაინტერესდა, სადაც მისი ინტერვიუ მალე დაიბეჭდება. მის ცხოვრებაში მუსიკას მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს, ამიტომ ემოციის და გრძნობების ნოტებით გადმოცემას მომავალშიც გეგმავს.